მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემთან ხართ სტუმრად პროექციაში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ნაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩემი სტუმარია განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრი აჭარის ქალბატონი მაია ხაჯიშვილი. კიდევ ერთხელ გამარჯობა. გამარჯობათ. თქვენ ხართ ის შემთხვევა, როდესაც აი წლების მანძილზე მაქვს ხოლმე ესეთი მოცემულობა, რომ როდესაც ადამიანს ვიწევდი პროექციაში, პირველი კითხვა იყო, როგორ იყო ბავშვობა. ეს კითხვა აღარ მიყვარს მე, და ამ კითხვას აღარ ვსვამ, იმიტომ რომ მივხვდი, რომ ბავშვები ძალიან უჭირთ ადამიანებს და მოულოდნელად ისეთ პიროვნებებს, რომ გაგიკვირდება ნამდვილად უჭირთ ბავშვობაზე საუბარი, მაგრამ როდესაც წინა პერიოდი ჩვენ მოვთელეთ, სანამ გადაცემაში მოგვიწევდით, მე ვიხდი, რომ თქვენ ხართ ის პიროვნება, ვისთანაც შეიძლება ვისაუბროთ ბავშვობაზე, ამიტომ ეს პირველი კითხვა არის ჩემი, როგორი იყო თქვენი ბავშვობა? პირიქით მინდა გითხრათ, რომ ძალიან მიხარია, რომ ამ საკითხს ვეხებით, იმიტომ რომ ეს ის არის, რაც ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად ყველაზე ნათელი წერტილი ალბათ ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს იყო პერიოდი, რომელიც დღემდე მავსებს ენერგიით, მავსებს სიხარულით, სითბოთი და მაბედნიერებს და მაძლევს ძალას ნებისმიერ პრობლემურ სიტუაციაში, როდესაც ახალი გამოწვევის წინაშე შევდგები, უბრალოდ დავხუჭო თვალები, გადავიდე იქ ბავშვობაში, იქ მივიღო ხელახლა ის ენერგია და ესე ახალი შემართებით ვაკეთო საქმე. ეს იყო პერიოდი, რომელიც გადაჯაჭვული იყო ისევ განათლებასთან, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩემი პირველი მასწავლებელი იყო ამავდროულად და პედაგოგების ოჯახში გავიზარდე და რაღაცნაირად აი ეს ბავშვობის და ეს განმანათლობის სისტემაც ერთად იყო, ერთდროულად შევიდა, მშობელი მასწავლებელი. ნამდვილად ესე იყო, ბუკვალური და არაბუკვალური გაგებთ. მაგრამ გარდა ამისა იყო საკმაოდ დიდი ოჯახი, ბევრი ახლობლებით, ნათესავებით, სადაც უნდათ ჩქებდა სიცოცხლე და რაც თავარი იყო ურთიერთობების მოფრთხილება. ფაქიზი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ, ფაქიზი დამოკიდებულება თითოეული მეგობრის, სტუმრის თუ ოჯახის წევრის მიმართ. ამ ურთიერთობების მოფრთხილება, ფასეულობის ჩამოყალიბება ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ის, რაც შემდგომში უკვე მე ცხოვრებაში ძალიან ბევრჯერ გამომადგა. და საინტერესოა ხო სინამდვილეში ამ შემთხვევაში ადამიანს ეხმარება მეხსიერება. მეხსიერება, რომელიც აუცილებლად ბავშვობაზე უნდა ინახავდეს მეტნაკლებად პოზიტიურ მოცემულობას, რომ დაეხმაროს მას სტრეს-გამძლეობაში. სტრეს-გამძლეობის საფუძველი ხდება კარგი ბავშვობა, როგორც მე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ ჩვენს ბავშვობაზე და ძალიან მიხარია, რომ მე ვიპოვე ადამიანი ასევე, რომელსაც ბავშვობის ინერცია ეხმარება მას პრობლემების გადალახვაში, გამოწვევებთან გამკლავებაში. აღზრდის პრინციპები შეიცვალა მკვეთრად. აბსოლუტურად სხვა მოცემულობა აღზრდის პრინციპებში. თუმცა, ასე ვთქვათ, გარკვეული ატმოსფეროები, რომლებიც ადამიანზე აისახება დადებითად, აღზრდის პრინციპების ერთობლიობას განსაზღვრავს, მაგრამ რას ფიქრობთ თქვენ იმ თანამედროვე პარამეტრებზე, რომელიც არის დამკვიდრებული დღეს თანამედროვე საზოგადოებაში, ჩვენ საზოგადოებაში, რას ფიქრობთ იმ პროცესებზე, რომელიც აღზრდის მიმართულებით მიდის? თქვენი აზრი მაინტერესებს. ნამდვილად შეიცვალა და იმ ფორმით ურთიერთობა შვილებთან, მშობლებს შორის შვილებს და რაც იყო თუნდაც ჩვენს ბავშვობაში, დღეს ცალსახად არ გამოდგება და ვერ მივიღებთ ადამიანს, რომელიც უპასუხებს თანამედროვე მოთხოვნებს, თანამედროვე ცხოვრების ადეკვატური. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად შეცვლილი გარემო, შეცვლილი მოთხოვნები თუმცა ალბათ არის მთავარი, რაც არ უნდა დაიკარგოს, შეიძლება მექანიზმები შეიცვალოს, ურთიერთობის ფორმა შეიცვალოს, მაგრამ არის მთავარი ფასეულობა. მიუხედავად იმისა, ვფიქრობ, რომ როდესაც ადამიანს შეძლებს, რომ ფასეულობა ჩამოუყალიბო ბავშვობაში, სწორად ფორმების მიუხედავად, რა ფორმა შეერჩევ, ის აუცილებლად იქნება დადებითად და ის გაიზრდება ადამიანი მართალი, რომელსაც ეყოლება ირგვლივ ბევრი მეგობარი, ეყოლება ბევრი გულშემატკივარი და რაც მთავარია, ეს ადამიანი სხვებს მიანიჭებს ბედნიერებას. მას უნდა ქონდეს უნარი, რომ გაიხაროს სხვის სილხინით, უნდა ქონდეს უნარი, უხაროდეს სხვისი წარმატება და შეეძლოს ამ ყველაფერში თავისი წვლილის შეტანა. რაც შეეხება აღზრდის ფორმებს, ბუნებრივია დღეს აუცილებლად მე როგორც მშობელი
ვიყენებთ თუნდაც იმ თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომლის გარეშეც დღეს ბავშვი წარმოუდგენელია. ვცდილობ, რომ მასთან ერთად ამ სივრცეში შევიდე, ხშირად დავალებების შესრულება თუ ინფორმაციის მოძიება ზუსტად ინტერნეტ რესურსებით გავაკეთო თუნდაც, იმიტომ რომ ამის გარეშე უკვე ვერ მოვწყვიტე, შეუძლებელი გახდა მისთვის სხვა ფორმით ურთიერთობა ბავშვებთან, აქედან გამომდინარე მე ვცდილობ, რომ შევიდე მათ სივრცეში, მოვერგო ამ სივრცეს და რაც მთავარია, ძალიან შეპარვით, ისე რომ ბავშვი ასე ვთქვათ, ამას იღებდეს, მოვახდინო იმ ფასეულობების შეტანა, რასაც ვფიქრობ, რომ ცხოვრებაში უნდა აღწევდეს. და რაც არ უნდა ეხ ბანალურად ჟღერდეს, ვფიქრობ, რომ კითხვა მაინც აუცილებელია. და ჩვენ ოღონდ ამას ვაკეთებთ როგორ? ჩვენთვის ესე იყო, რომ მასწავლებელი ხოლმე საფხულში მოგცემდა წიგნების ჩამონათვალს და უნდა წაგვეკითხა და დაბრუნებულს უნდა მიგვეტანა ეს ინფორმაცია. დღეს მე როგორც მშობელი დარწმუნდი, რომ არ წაიკითხავს უბრალოდ თუ მშობელი ამაში არ ჩაერთო. და ძალიან მინდა რომ საერთოდ ბოლო მონაცემებით, მაპატით რომ შეგაწყვეტეთ, ბოლო მონაცემებით, ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის თურმე რომ მშობელმა უკითხოს შვილს. კი. ჩვენ მაგალითად მეც ამას შემიძლია ზუსტად ეს თქვა, რომ მშობლის მონაწილეობა აღზრდაში და განათლებაში და მათ შორის კითხვის უნარების ჩამოყალიბებაში არის უმნიშვნელოვანესი. არასდროს თუ მათთან ერთად არ წავიკითხეთ, თუ მათთან ერთად არ განვიხილე, რაც წავიკითხეთ, მათთვის ეს არის უკვე ვალდებულება და არაა საინტერესო, მაგრამ როგორც კი ვერთვებით მშობლები აუცილებლად ვიღებთ შედეგს და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს ფორმა, რასაც ქვია, საზოგადოება, სკოლა, ბავშვი და აუცილებლად მშობელი მიიღებს აუცილებლად კარგ შედეგებს. ჩემი პირადი პერსონალური დაკვირვებით, თუმცა ამაში სიახლე არაფერი არ არის, შეიძლება ეს არაერთხელ თქმულა და არაერთხელ დაწერილა, მაგრამ კითხვა ადამიანს მოყალიბებს წარმოსახვის უნარს და ზრდის მასში ემოციური ინტელექტის მოცემულობას. უმნიშვნელოვანესია, როდესაც მე თქვენმე ვსაუბრებით, მე მეყოს წარმოსახვა, გავიგო, რას მესაუბრებ. ანუ რაც უფრო ნაკლებია წარმოსახვა ჩემი მხრიდან, მით უფრო დეფიციტი მაქვს განათლების. მარტივად ვთქვი. მაგრამ ძალიან ხშირად ჩემი მეგობრების შვილებს რო ვუყურებ, ხვდები რომ მათ აქვს თავისებური საშუალებები იმისთვის, რომ განავითარონ ემოციური ინტელექტი და ამის დეფიციტს ნამდვილად არ განიცდიან, მაგრამ ეს პროცესი უშუალოდ და ღირებულებები, რომელიც ასე ვიტყოდი, საბედნიეროდ ჩვენ მოხვდით აი ამ გარემოში, რომ აი ამ ღირებულებების ცვლილების რაღაცა ისტერიაში ვართ და ამას ერთვის თან საგანმანათლებლო სისტემა მუდმივად რეფორმირებადი, ცვალებადი, მუდმივად რეფორმირებადი, რომელმაც აღიარა გარკვეული ტიპის ძალადობები და ბულინგები, რომელიც იყო სკოლის გარემოში. და ჩვენ უფრო მგრძნობიარე გავხდით ამ თემების მისამართით. თქვენ რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე? მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკითხი, რომელზედაც ძალიან სენსიტიურია. სამწუხაროდ უარყოფა იმისა, რომ დღემდე ეს პრობლემა გვაქვს ასწავლებული ამის უარყოფა. ეს არის მთავარი არის, რომ ერთობლივად ვებრძოლოთ და ძალიან მიხარია, რომ ვარ ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც საზოგადოება ღიად საუბრობს ამ თემებზე. ძალიან ბევრ მექანიზმში და სასკოლოს, გარე სასკოლოს, არაფორმალური განათლების კუთხით ვიყენებთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დავწვიოთ და აქაც უნდა იყოს აუცილებლად კომპლექსური მიდგომა. მხოლოდ საუბარი, მხოლოდ ამ საკითხის წამოწევა, რაც უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც ამაზე უბრალოდ არ ვსაუბრობდით. დღეს უკვე წინ გადადგმულია, მაგრამ აუცილებლად უნდა მივაყოლოთ ამას ის, რასაც ქვია კომპლექსური ღონისძიებები და ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ როგორც სამთავრობო უწყებებთან, ისე არასამთავრობოებთან იმ კუთხით, რომ ამ თემაზე მაქსიმალური ინფორმაცია მივაწყოდოთ და რაც მთავარია დაძლევის გზებზე. არაფორმალური განათლება ალბათ ერთ-ერთი მიმართულებაა, რომელიც ეხმარება ადამიანს იმაში, რომ თავის რეალიზაცია მოახდინოს, გამოვიდეს, იპოვოს თავისი თავი, არ იყოს ბულინგის მსხვერპლი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაცა თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, ცოტათი განსხვავდებოდეს საერთო ჩარჩოს, ახლა თავისი მეგობრების, კლასელების, მაგრამ ზუსტად ამ განსხვავებულობის მხარდაჭერა უნდა მოხდეს ჩვენი მხრიდან. ის ბულინგის ობიექტიდან პირიქით უნდა გამოვიყენოთ როგორც საინტერესო ადამიანი და ამის აბსოლუტურად ყველანაირი ბერკეტი არსებობს. მე ალბათ შეამჩნიეთ, რომ თქვენთან არ მაქვს საუბარი ეს უტრირებული, რომ ერთგვარად მინისტრთან ოფიციალური კითხვები
პირიქით ვცდილობ მაქსიმალურად გულახდილად ვისაუბროთ. გასაგებია რომ რაღაც პრობლემების აღიარება მე უბრალოდ თქვენი პერსონალ პირადი აზრი მაინტერესებს რისაკ კითხებზე რაღაც პრობლემების აღიარება დავიწყეთ ჩვენ და ვაღიარეთ რომ იყო საგამართლო სისტემა მახსოვს სკოლაში როდესაც ოღონდ არაუტრირებულად განსხვავებულების მიმართ იყო მიღებული დევნა, ჩაგვრა, გაქილიკი მაგრამ ძალიან მტკივნეულ თემას მინდა შევეხო პედაგოგები რომლებიც ამ პროცესებში იყვნენ პედაგოგები რომლებიც ჯიდნენ მოსწავლეებს და დღეს მათ აღარ აქვთ ლეგიტიმაცია ამის გაკეთების რას ფიქრობთ ამ ადამიანებზე მე ვფიქრობ იმ პერიოდში იყო რაღაც ფორმები გამოყენებული ნამდვილად დასჯის მექანიზმები მეთოდები რომლებიც იყო გავრცელებული სკოლაში მიღებულიც არა მარტო გავრცელებული კულტურის ნაწილი ჩვენს ეს იყო და ხშირად ითვლებოდა რომ თუ მასწავლებელი ასეთ ფორმებს არ გამოიყენებდა ის უბრალოდ კლასს ვერ მართავდა და ასე შემდეგ ტერმინები რომლებიც დღეს საბედნიეროდ ამოვარდნილია საერთოდ ლექსიკონიდან კლასში შესული პედაგოგის და დღეს მთლიანად არის პირველ რიგში დგას მოსწავლე და მისი ინტერესები და მიხარია რომ დღეს უკვე მასწავლებლები გადაერთნენ აქედან ამ ახსნის მეთოდებიდან და ერთადერთი რაც მინდა თქვა აიდან გავიზარდე პედაგოგების ოჯახში მინდა თქვა რომ ვთვლი რომ იმ მომენტში ეს პედაგოგები თვითონაც იყვნენ ამ იდეოლოგიის მსხვერპლი ეს არ იყო მათი არჩევანი ეს არ იყო მათი არჩევანი ეს უბრალოდ მათ სხვანაირად ვერ წარმოედგინათ და ეს იყო ის ფორმა რომელიც ამ სისტემას ახლდა შვილის მიმართ სითბოს გამოხატვა იყო ერთგვარი კულტურობა ეს იყო როდესაც რაღაცა ფორმით შეიძლება ითქვას რომ თუნდაც მეც მოვიზარდე ასეთ ოჯახში იმიტომ რომ ითვლებოდა რომ ძალიან ესეთი მკაცრი ურთიერთობები უნდა გქონდეს თუმცა გამიმართლა იმით რომ აი ყოველ საღამოს როდესაც ასე ვთქვათ ხდებოდა ამ ყველაფრის ჩაბარება დღის ცხოვრების ყოველ საღამოს ოჯახი იკრიბებოდა ერთად და იქ აბსოლუტურად ყველანაირი იდეოლოგია გადადიოდა უკანა პლანზე იქ იყო მხოლოდ ჩვენი ოჯახი იქ იყო მხოლოდ ურთიერთობა სითბო იქ იყო ძალიან ბევრი მათემატიკური თამაში რაც მინდა ხაზი გაუსვა იმიტომ რომ ამ ჩემი იყო მათემატიკოსი და სხვები თუ რაღაც ლოტოს თამაშობდნენ ჩვენ ამ დროს ოჯახში საღამოობით თავსატეხების წიგნი გქონდა და ყოველ საღამოს მინიმუმ 10 თავსატეხი მათემატიკური უნდა გაგვევლო დაძმასთან ერთად ასე თავისებური ის გქონდა ურთიერთობის ფორმა მათემატიკასთან ერთად საინტერესო არის ასევე ჩვენ მე ძალიან ხშირად ვსვამ ხოლმე ამ კითხვას გადაცემაში როდესაც აი ეს სენსიტიურ თემებზე მყავს სტუმარი, მით უმეტეს თანამდებობის პირი, ოფიციალური პირი, რომლის ასე ვთქვათ, პირდაპირ ვალდებულებებში, მოვალეობებში შედის ეს ყველაფერი. თუ თემებზე რომლის ვისაუბრეთ, თუ დიდ სურათში შევაფასებთ, როგორ დინამიკას დაინახავთ თქვენ? მაგალითად, დამოუკიდებელი საქართველოსთან რო ავიღოთ 10 თვის წერტილი დღემდე 90-იანამდე გამოვიარეთ ის მძიმესი პერიოდი. როგორ შეაფასებთ ამ სისტემის რეფორმების დინამიკას? დიდ სურათში. არის დადებითი ბუნებრივი არის, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ რეფორმის რაღაც მომენტზე იყო შემოთავაზებული მოდელები, რომელმაც საბოლოო ჯამში არ გაამართლა და მოუწიათ რაღაცა პერიოდის შემდეგ მათზე უარის თქმა. მე უბრალოდ რაღაცებს არ უყურებ პანიკურად. ყოველთვის როდესაც დიდ სურათში უყურებ ამ მოცემულობას, ძალიან მეშვება. მე ვფიქრობ, რომ პროცესმა საბოლოო ჯამში მთლიანობაში რომ დავინახოთ ეს ყველაფერი ის გადადგმული ნაბიჯები, ვფიქრობ, რომ გაამართლა და დღეს უკვე გუშინ ვიყავი ერთ-ერთი სკოლის სამოსწავლებლოში, სადაც შევხვდი მთლიანად მას პედაგოგებს, კოლექტივს მთლიანს და ძალიან გამეხარდა, რომ ბევრი ახალგაზრდა, რომელიც ახლა შევიდა ამ რეფორმის ფარგლებში და მათ გვერდით იდგა ძალიან გამოცდილი პედაგოგები და გამეხარდა ის ურთიერთობა. ძალიან ბევრი საერთო ჰქონდათ უკვე. ეს ადამიანები არიან დაახლოებული. ანუ უკვე შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად ამ ყველაფრის შედეგად ვთქვათ, რომ რეფორმამ გაამართლა და დღეს უკვე კონკრეტული შედეგები გვაქვს ამ რეფორმის. უფრო მეტსაც გეტყვით, მომდევნო ნაბიჯი, რასაც ჩვენ გეგმავთ აუცილებლად მსგავსი ნაბიჯი
ნაბიჯების გადადგმა არის დასაწყები სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში და იგივე ფორმით, ანუ ის რაც გავიარეთ სკოლებში, უბრალოდ ალბათ შესაძლოა უფრო შემცირებული პერიოდი ავიღოთ, იმიტომ რომ გამოცდილება უკვე გვაქვს, რა უკეთესია. არის დასაწყები სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებშიც, იმიტომ რომ შედეგად მივიღეთ შედეგად პედაგოგი, რომელსაც აქვს აბსოლუტურად ყველა რესურსი იმისთვის, რომ საინტერესო გაკვეთილი ჩაატაროს, აღზარდოს განათლებული და ამავდროულად სამოქალაქო საზოგადოების შეგრძნების მქონე და სამოქალაქო საზოგადოების წევრად გაზარდოს ახალგაზრდა და მივიღეთ პედაგოგი, რომელსაც თავისი შრომა დაუფასდება. დაახლოებით იგივე გვინდა უკვე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებშიც და ჩვენ აქტიურად დავიწყებთ ამ მიმართულებითაც გეგმოთ მუშაობას. უმნიშვნელოვანესი ნაწილია მით უმეტეს ქალაქის ცხოვრებაში, ქალაქის კულტურული ნაწილი. და ეხლა სანამ ჩაწერას დავიწყებდით, ფიქრობდი, გუშინ ჩემს მეგობართან მქონდა საუბარი ახალგაზრდა ადამიანთან, რომელმაც საკმაოდ კარგი დაფინანსება მიიღო დედაქალაქში გადავიდა ბათუმელმა ბავშვმა. და ესეთ კითხვა დამისვა, ზედ რას ფიქრობ, მე წავალ უცხოეთში საცხოვრებლად, სხვა ქვეყანაში შევძლებ, მოვახერხებ და მე ძალიან თავდაჯერებულად ვითხარი, რომ ის შეძლებს ამას. მე რომ გამოვბრუნდი, გადაურეკე ისევ და ვთხარი, რომ ეგ არ უნდა მითხრა მეთქი არასდროს, იმიტომ რომ ამ ქალაქში შენ ყავს ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც ძალიან უყვარხარ და ვინც ძალიან გიყვარს. ამიტომ შემდა შეეცადო აქ დამკვიდრებას მეთქი, იმიტომ რომ მივხვდი, რომ რაღაცა ეგოზე შემეხო ძალიან და მე დავინახე ეს პრობლემა, როდესაც ინტელექტუალური განდინება ხდება და თუ არა გარკვეული გარემოებები ადამიანი არ ფიქრობს, ვერ ხედავს თავის მოვალს. თუმცა ასევე მინდა მაპატეთ რომ გამიგრძელდა, ასევე მინდა ხაზი გაუსვა ერთ სტიგმას, სტიგმატიზირებულ ფორმას ურთიერთობისას, როდესაც მუდმივად ისმის შემახალისებლად თუ როგორი კარგია სხვაგან. და საუკეთესო ოჯახში აღზრდილი ბავშვებიც კი რო უყურებენ ამ გადაცემებს და ადამიანს აი რიტორიკას, ამ საშინლად გროტესკულ რიტორიკას, ბავშვი ავტომატურად ფიქრობს, რომ მას მომავალი არ აქვს ამ ქვეყანაში. არ იწყებს ძებნას აქ. ეს შევთანხმდეთ, რომ ეს არის ფსიქოლოგიური დარტყმა და ეს არის ასევე კულტურული ცხოვრების ნაწილი, ჩვენი კულტურული ცხოვრების ნაწილი. ეს არის გარკვეულად კულტურული კონტექსტის პრობლემა. ფიქრობ, რომ უფრო მეტად თავსმოხვეული აზრია, ხშირად. რომ სხვაგან არის კარგი. ესეც და ისიც, რომ აქ არ შეიძლება თავის საკუთარი ინტერესების თვითრეალიზაცია, აქ არ შეიძლება წარმატების მიღწევა, ეს უფრო თავსმოხვეულია. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს რატომღაც აქვს სურვილი, რომ შესაძლოა რთული გზა იყოს აქ გასავლელი, ცოტა უფრო რთული, მაგრამ ურჩევნიათ, რომ განარიდნენ ამ სირთულეებს და არ სცადონ გაცილებით რთულია სხვაგან. ხო, ამის თქვა მინდა ზუსტად, რომ ხშირად აი ეს წარმოსახვა აქვს, რომ აი თითქოს იქ ასე მარტივია და დარწმუნებული ვარ, რომ იქ სადაც შენი სამეგობროა, იქ სადაც შენი ახლობლება, იქ სადაც შენი სამყაროა, სადაც შენ გაიზარდე, ცოტა მეტად მონდომების შემთხვევაში უფრო მეც მიაღწევ და ცხოვრებაში ჩემი პრინციპი არის ესეთი, ბევრჯერ დამიკაკუნები ერთ-ეგევე კარებში. კარებზე, რომელიც პირველ დაგაკუნებაზე არ გახსნილა, შეიძლება მეორეზე ვიღაცამ გამოიხედა მაგრამ მესამეზე აუცილებლად გაიხსნება. აი ეს მინდა, რომ ნებისმიერ ახალგაზრდას არ ჩამოყარონ ფარხმალი და გააგრძელონ საკუთარი თავის რეალიზაციისთვის შესაბამისი, ასე ვთქვათ, მექანიზმების, ნაბიჯების გადადგმა. რაც შეეხება ჩვენს ვალდებულებას, ჩვენი ვალდებულება არის, რომ შევქმნათ გარემო, სადაც ექნება განსაკუთრებით ახალგაზრდებს შესაძლებლობა, რომ ეს ყურადღება იგრძნოს სახელმწიფოს მხრიდან. განსაკუთრებით სახელოვნებო სფეროში, განსაკუთრებით კულტურის სფეროში ყურადღება უნდა იყოს შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ მათ მივცეთ რეალიზაციის საშუალება და დაწყეს უნდა დავიწყოთ სასკოლო ასაკიდან. არ ვფიქრობ, რომ აუცილებლად უკვე უნივერსიტეტიდან, სტუდენტებიდან, ან უკვე შემდგარი პროფესიონალებიდან, ვფიქრობ, რომ ზუსტად სასკოლო ასაკიდან უნდა ვებრძოლოთ იმას, რომ არ დავანახოთ აქ განვითარების შესაძლებლობა, ვებრძოლოთ იმას, რომ
ჩაკეტილი არ იყოს გლობალური აზროვნება და მივცეთ უკვე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თუნდაც სახელმწიფო სფეროში რა პერსპექტივები აქვს შემდგომში. უკვე ამას საკიდან დაიწყოს მან ფიქრი, აი როდესაც ადამიანი იწყებს თავისი პროფესიაზე ფიქრს, ეს არის დაახლოებით მე-7 მე-8 კლასიდან უკვე ძებნას თავის ძირითადად. ხო, ძირითადად ეს თუ რაღაც განსაკუთრებულად ნიჭიერი არ არის და პირველ კლასს ხო, ნუ 3-4 სასაკში თუ არ გამოუვლინდა რაღაც. დღევანდელი თაობა იმდენად ნიჭიერია, მინდა თქვა, რომ შესაძლოა ეს საკითხი ნამდვილად უფრო ქვემოთ ჩამოვიდეს. მაგრამ მინდა იმის თქვა, რომ ეს უკვე აქედან უნდა დავიწყოთ ფიქრი იმაზე და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ზუსტად ამ კუთხით დავიწყოთ განვითარება, რომ ახალგაზრდებს უკვე ამ საკითხში დავეხმაროთ ინფორმაციის მიწოდებაში, ხშირად ინფორმაციის ნაკლებობა და რაღაცა ფორმით ნდობა, რომელიც არის სამწუხაროდ სახელმწიფო უწყებების მიმართ. არ არის უფრო სწორად. თითქოს აი რაღაცა არ ხდება ობიექტურად გადაწყვეტილების მიღება. ფიქრობ, რომ საჯაროობა, ღიაობა არის ნდობის წინაპირობა და მაშინ ამ კუთხით უფრო მეტს მივიღებთ ორივე მხარე. როგორც სახელმწიფო უწყებები, ისე საზოგადოებაში მოქალაქეები, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი წინაპირობა. ამის გარეშე ურთიერთობა და წარმატება არ არსებობს. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს აბსოლუტურად შესაძლებელია და დღეს ვფიქრობ, რომ ამის პრობლემა ასე მწვავედ აღარ დგას და დღეს ახალგაზრდებს აქვს შესაძლებლობა ჩაერთოს აქტიურად, უბრალოდ თვითონაც ცოტათი უფრო მეტად უნდა იაქტიურონ. მიუხედავად იმისა, რომ ერთგვარად დავიწყე საუბარი კულტურასთან დაკავშირებით, ჩვენს კულტურულ ცხოვრებასთან, კულტურულ კონტექსტებთან, არა მხოლოდ კულტურულ კონტექსტებთან, არამედ ბუკვალური გაგებით კულტურასთან, თემა მაინც გამექცა სასწავლო პროცესზე, საავადმყოფო პროცესზე. პრესამსახური დაჟინებით მოითხოვს, რომ მე აუცილებლად გესწავლოთ კულტურაზე. ჩვენ თეაო და ჭკორია. კი. ამიტომ აუცილებლად უნდა შევიკითხოთ ქალაქის კულტურულ ცხოვრებაზე. ძალიან ბევრი პროექტები ხორციელდება. თუმცა ძალიან ხშირად ვაკვირდები და ვხვდები, რომ ამ პროექტების ძალიან დიდი ნაწილი არის ერთგვარი ვალდებულების ფორმის. მე არ ვიცი, როგორც რიგით მოქალაქეს ესეთი შტაბ-ბიჭდება მრჩება. მე არ მაქვს საუბარი თქვენი მინისტრობის პერიოდში ზოგადად მოცემულობას ვიძახი. ასევე ექსპერიმენტული ჟინის წყალობით ძალიან ბევრი სასიცოცხლო და პერიოდულად ალბათ უსიცოცხლო პროდუქციაც იქნება. თუმცა მე არ ვაკეთებ პოლიტიკურ განცხადებას, არც თავს ვიცავ ახლა. არის რაღაცები, რაც მართლა არის ვალდებულებითი კონტექსტების და ეს ამასაც აბსოლუტურად გაგებით ვეკიდები და მესმის. მაგრამ თქვენ როგორ უდგებით ამ საკითხს? რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ღონისძიებები, რომლებიც კულტურის სფეროში იქმნება, იყოს ორგანული და იყოს მნიშვნელოვანი რეგიონისთვის. ასევე მაპატეთ რომ გამიგზელდა კულტურულმა ფორმებმა მკვეთრად განიცადა დევალვაცია. ხა ამასინად ვკითხულობდი სცენები, რომლებიც ადრე ივსებოდა ძალიან სერიოზული შემსრულებლებით დღეს იგივე წამყვან ქვეყნებში, კულტურის ცენტრებში ძალიან მკაფიო დევალვაცია განიცადა გემოვნების საკითხმა. მე ვფიქრობ, რომ კულტურა არის ის რითაც ზოგადად ალბათ ყველაზე მეტი შეგვიძლია ვისაუბროთ ქართველებმა, იმიტომ რომ ეს არის სფერო, რომელშიც ძალიან ძლიერი სკოლა, ძლიერი ტრადიციები და ძლიერი ადამიანები მოღვაწეობენ. ადამიანები, რომლებიც წარმატებულები არიან, რაც შეეხება ვალდებულებას, ზოგადად ვფიქრობ, რომ კულტურა უნდა გადავიდეს მეტნაკლებად კომერციალიზაციაზე და უკვე უნდა შეძლოს თავის არ უნდა იყოს დოტაციაზე. არ უნდა იყოს დოტაციაზე, რა თქმა უნდა, მაგრამ სამინისტრომ აუცილებლად უნდა შეესწროს გარკვეული სტარტაპის ფუნქცია. არის პროექტები, რომლებიც ძალიან ახალგაზრდები, რომლებიც მოდიან ახალი იდეებით და მათ ჯერ არ ყავთ თავისი მსმენელი, არ ყავთ თავისი, ასე ვთქვათ, ბაზარი არ აქვს, სადაც შეიძლება მათ გაყიდონ თავის ბილეთები და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ სამინისტროს და ვალიარო მხარი დაუჭიროს მსგავს პროექტებს. მხარდაჭერას უნდა კონდეს საწყისი ფორმა და მაგრამ აუცილებლად უნდა განვითარდეს შემდგომში. არ შეიძლება პროექტი იყოს ხარდაჭერილი წლების განმავლობაში და მან ვერ შეძლოს შემდგომში უკვე დამოუკიდებლად ფუნქციონირება. დოტაციური ერთ-ერთი ამის საუკეთესო მაგალითი არის მაგალითად შვედეთი, რომელმაც თავის დროზე
ძალიან სერიოზული კაპიტალი ჩადო და დღეს თანამედროვე მსოფლიო ბაზარზე ძალიან ბევრი შვედური ჯგუფი არის, რომელიც აი თავიდანვე, იმ თავითვე აუცილებლად ჭირდება მხარდაჭერილი სახელმწიფოს მხრიდან, კი. ჭირდება მხარდაჭერა. განსაკუთრებულად ვფიქრობ, რომ ყოველთვის მეტნაკლებად დოტაციური იქნება ფოლკლორის მიმართულება და ალბათ ასეც უნდა იყოს და ამაზე არასდროს არ უნდა მოვიტოვოთ და დავინანოთ მხარდაჭერის როგორც ფინანსური ისე ადამიანური კაპიტალის, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც ყოველთვის განსაკუთრებულად უნდა მოუხდეთ ყველა ჩვენთაგანი და რითაც უნდა ვამაყობდეთ ყოველთვის. რაც შეეხება ზოგადად იმას, რომ თქვენ ახსენეთ, რომ დევალვაცია მოხდა სცენებისა, ვფიქრობ, ეს ამას მტკივნეულად აღიქვამენ თვითონ ამ სფეროში მოღვაწე ადამიანები და მათთვისაც აი ხშირად შევეხე ესეთ მომენტს ამ პერიოდში. თან არ დაგავწეთ რომ სიახლეების წინამდე კი საერთოდ არა პირიქით ვეძებს სიახლეებს გამძაფრებული, მაგრამ ეს განცდა ძალიან ბევრ ადამიანში ამოვიკითხა მოკლე პერიოდში, რაც ამ თანამდებობაზე ვარ კულტურის მუშაკებთან ინტენსიურად მაქვს შეხვედრები და ნამდვილად აქვს ზოგიერთს, რომ იცით რა, მიუხედავად იმისა, რომ მაყურებელს უნდა რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით იყოს ჩვენი სპექტაკლი წარმოდგენი და შოუს ელემენტები შეიძლება ჩვენ არ ვთვლით, რომ ეს ასე უნდა იყოს და ჩვენ გვაქვს ჩვენი ნიშა. ანუ გარკვეული წინააღმდეგობები ბუნებრივია არის თვითონ დასებშიც, თეატრალურ დასებშიც. რა ხო ალბათ ეს ამას სჭირდება გარკვეული პერიოდი ალბათ იმისთვის რომ ეს ყველაფერი გადალაგდეს. ერთადერთი ამ დროს რა უნდა გააკეთოს სამინისტრომ. სამინისტრომ გარდა იმისა რომ ხელი უნდა შეუწყოს კონკრეტული პროექტების განვითარებას, პარალელურად უნდა იზრუნოს იმაზე, რომ გაზარდოს მაყურებელიც. მათთან ერთად, ისევ ამ კულტურის მუშაკებთან ერთად გაზარდოს ის მაყურებელი, რომელიც უფრო აქტიურად დაინტერესდება კულტურით. და ამ მიმართულებით ვფიქრობ, რომ გარკვეული ხიდი არის ჩატეხილი და ისევ და ისევ უნდა დაუბრუნდეს საგანმანათლებლო სივრცეს. ჩემი სურვილია და მქონდა საუბარი, რომ სტუდენტური დღეები თეატრებში დაწესდეს და უფრო აქტიურად იქნეს გამოყენებული ეს მექანიზმები, უფრო მეტ ადამიანს მივცეთ შესაძლებლობა, რომ ეზიაროს ამ ყველაფერს და უფრო ჩამოყალიბდება გემოვნებაც, უფრო მეტად დაიხვეწება თუნდაც მოთხოვნები იგივე კულტურის პროექტების მიმართ და მე ვფიქრობ მოთხოვნები არის, იმიტომ რომ ბოლო წლებში მართლა იცით რა არის, ძალიან ხშირად რაღაც მოცემულობას აღვიქვამთ უკვე როგორც დროულს, როგორც მოცემულობას. სინამდვილეში მე ამდვილად არ ვუკეთებ უწყებას, კომპლიმენტებს, მაგრამ მაგათით გასულ წელს ერთ-ერთ პროექტში მე თვითონაც გავიმარჯვე, საკმაოდ ნორმალური დაფინანსებით, ზვიად ბოლქვაძის კლიპი გადავიღე და ეს იყო ჩემთვის ძალიან კარგი საშუალება. რაც შეეხება ახალგაზრდობის რეგიონულ ცენტრს, ამაზეც აუცილებლად მინდა დაგისვათ კითხოთ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის პროცესის მონიტორინგი? ეს არის პროცესი, რომელიც ერთდროულად გავსებს თავისუფლებით. ხო, ზაობას რო არ გქონდა ამ კითხვებზე პასუხის გაცემისას, ამ კითხვას არ დაგისვათ. არა, პირიქით, ზუსტად ის არის, რაშიც ვხედავ მომავალს. იმდენად სასიამოვნოა ამ ახალგაზრდებთან ურთიერთობა, მათი იდეების მოსმენა და იმ თავისუფლების შეგრძნება, რაც აი ყველაზე მეტად ძალიან გათავისუფლებს ადამიანს კი ეგეთად. უბრალოდ გადადიხარ სხვაგან და ხვდები, რომ აი ეს არის ის ალბათ რაც ყველაზე მეტად გჭირდება და ნამდვილად მხოლოდ პოზიტიურად ვარ განწყობილი ამ წყების მიმართ. ძალიან ხშირად ამ პროექტების მონაწილე ახალგაზრდები იკრიბებიან ხოლმე ჩვენთან სამინისტროს ეზოში და ავტოვებ არასდროს შანსს, რომ თუ შევხედე რომ იქ არიან ჩავიდე გავესაუბრო შევხვდე, იმიტომ რომ აი სასწაულად დადებითი ენერგია მოდის მათგან ამ თავისუფლების ამ სურვილების რომ ნამდვილად გაკეთდეს უფრო მეტი და უფრო ხარისხიანად, უფრო ინტერაქციულად, უფრო საინტერესოდ. ეს ყველაფერი მათ აქვთ ამის რესურსიც და უჭირდება ჩვენი მხარდაჭერა, რაც ვფიქრობ, რომ რეგიონში შეიძლება ვთქვათ, რომ საამაყოდ გვაქვს ამ კუთხით მდგომარეობა, იმიტომ რომ ასეთი ფართომასშტაბიანი მხარდაჭერა ახალგაზრდული პროექტების არ მახსენდება. თავის დროზე იყო გარკვეული ტიპის ახალგაზრდული დეპარტამენტები, რომლებიც მოქმედებდა, რამდენად ფუნქციური იყო, რამდენად იყო მზაობა იმ პერიოდში, მაგრამ
გაცილებით მეტი სკეპტიციზმით მეგონა მიიღებდა საზოგადოება იგივე რეგიონალური ახალგაზრდული ცენტრის შექმნას, ვიდრე მოყვა მას რეალურად. და თან იქიდან გამომდინარე, რომ მე ალეკოსთან აქტიური შეხება მაქვს ერთ-ერთი პროექტიდან გამომდინარე, ბატონ ალექსანდრე დავითაძესთან, რამდენადაც ვიცი ის უშუალოდ ერთ-ერთი ხელმძღვანელი, კურატორია ამ პროცესის. მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით, რომ ის აღმოჩნდა ერთგვარად საინტერესო ექსპერიმენტი, იმიტომ რომ ნებისმიერი პროექტი, რომელსაც ვიწყებთ თავიდან, არის მაინც ექსპერიმენტული ხასიათის და გადის ის ამ პროცესს. და ძალიან დატვირთულია აქტივობებით. თქვენი პირადი აზრი მაინტერესებს ამ ასე ვთქვათ სიფთან დაკავშირებით, რომელიც არის განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში. ეს არის მიუხედავად იმისა, რომ ნაწილობრივ თქვენ ამაზე ისაუბრებთ. კი, ნამდვილად ცოცხალი ორგანიზმია, სკეპტიციზმი ალბათ მცირე დოზით იყო დასაწყისში, მაგრამ ისე ვამბობ, რომ მოულოდნელი იყო, მე უფრო მეგონა, რომ უფრო მწვავე კრიტიკა მოყვა. იმიტომ რომ ჩვენ პირველივე დღიდან ვთქვით მთლიანად სამინისტროს გუნდმა და განსაკუთრებით უშუალოდ იმ ადამიანებმა, ვინც არიან ამ პროცესში ჩართული, ვთქვით, რომ ექნებოდა აბსოლუტური საჯაროობა. და ღიაობა და მე ვფიქრობ, რომ დაინახა საზოგადოებამ, რომ აბსოლუტურად ყველა პროექტი ხელმისაწვდომია, საჯაროა, გახსნილია, მათ შორის სერვისები, რომელსაც თავაზობს ეს ახალგაზრდული ცენტრი, მოსახლეობას ახალგაზრდებს, ყველასთვის ხელმისაწვდომია, ყველას შეუძლია ნდობის მომენტი აქვს, მე ვფიქრობ, ძალიან მოკლე დროში უკვე მაღალი იმ კუთხით, რომ ნამდვილად შეუძლია ყველას აქ შევიდეს, იპოვოს მისთვის საინტერესო სივრცე და მე ამასაც კიდევ დავაანონსე ალკო რომ ყავდა გადაცემაში, ვთქვი, რომ ეს არის სივრცე, სადაც ნებისმიერ ახალგაზრდას შეუძლია გადაიტანოს ფურცელზე იდეა და მიმართოს სამინისტროს უშუალოდ დეპარტამენტს, ცენტრს და ეს მე კიდევ ერთხელ მინდა განმეორდე, რომ ეს არის აბსოლუტურად რეალური საშუალებაა ძალიან საინტერესო ახალგაზრდებისთვის და უნდა იმოქმედონ რაც შეიძლება, რომ ძალიან ბევრი ალტერნატიული ახალგაზრდა ვნახე მე აქ. ისეთებიც კი, რომლებიც აი სამოქალაქო აქტივისტების ფრთას მიეკუთვნებიან, კაფიოდ გამოხატულ სამოქალაქო აქტივისტების ფრთას მიეკუთვნებიან და მათ გაუჩნდათ სურვილი, რომ ამ პროცესს ადევნონ თვალი, ამ პროცესში იყვნენ ჩართულები. ღია უწყება ნამდვილად. გადაცემის მიწურულს აუცილებლად უნდა გკითხოთ. ერთ-ერთი ასევე ძალიან მტკივნეული თემა, კადრების თემა. მე არასოდეს არ დამოვიწყდება, ერთხელ როდესაც რამდენიმე წელი ვიყავი გემ პროდიუსერი, მახსოვს ჩემი კოლეგა შემხვდა, ძალიან განათლებული, ძალიან გონიერი ადამიანი და მეთქა იზვიეთ მესმის მე რაღაცების, მაგრამ აი კადრები ძალიან პრობლემატური ამბავია. მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზიაში ნამდვილად მუშაობენ ჩვენთან ის ადამიანები, ვინც უნდა მუშაობდნენ და რაღაცა ტიტანური შრომის შედეგად დებენ პროდუქციას, ჩემი პატივისცემა მათ კიდევ ერთხელ. რას ფიქრობთ ზოგადად კადრებზე? ეს არის საშუალება განვახორციელოთ ნებისმიერი ჩვენი სურვილები, ნებისმიერი ჩვენი რეალური იდეები. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? საჯარო სექტორში თუ ზოგადად საჯარო სექტორში თუ მთლიანად ზოგადად და საჯარო სექტორშიც. უნიშნავს, აი ნებისმიერი პროექტი. თქვენ ხართ ერთ-ერთი ძალიან მსხვილი უწყების მინისტრი, რომელიც არის ხუბრობდით კიდეც, ხო? აი ესეთი დილით გაიღვიძებთ და რისი მინისტრი შეიძლება აღმოჩნდა, იმიტომ რომ იმდენად მრავალფეროვანი. კი, უწყება ნამდვილად მრავალფეროვანია, ძალიან სხვადასხვა ინტერესის მქონე ადამიანების მოლოდინები უნდა გავამართლოთ და რა თქმა უნდა, ამ დროს კადრების საკითხი არის სინამდვილეში რისი თქმა მინდოდა, მაპატიეთ ბოლომდე ვერ გაუკეთებთ კითხვის ფორმირება. რა ადგილს იჭერს კადრების საკადრო პოლიტიკა თქვენ შემთხვევაში სამინისტროში? ალბათ ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ყველაზე კარგი პროექტიც კი ვერ განხორციელდება თუ ის არ მოხდა კვალიფიციური კადრების ხელში. სადაც არ უნდა იყოს, იქნება ეს კერძო სექტორი, იქნება სამოქალაქო აქტივისტები, სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი, თუ იქნება საჯარო სექტორი, განსაკუთრებით ალბათ მაინც საჯარო სექტორი, იმიტომ რომ კვალიფიციური კადრის გარეშე შეიძლება ძალიან კარგი იდეა უბრალოდ დაიკარგოს და ვერ მიიღოს ის შედეგი. მე სამინისტროში მეგულებოდა და დამხდა გამოცდილი კადრები, რომთანაც წლები მუშაობდი და მაქვს შესაძლებლობა ვიცი მათი ძლიერი მხარეები და აქედან გამომდინარე მაქვს იმედი, რომ ჩვენ ამ გუნდთან ერთად მოვახერხებთ ბევრი პროექტის შემუშავებას და განხორციელებას, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ბუნებრივია კადრებს პერიოდულად ჭირდება კვალიფიკაციის ამაღლება.
აუცილებელია ეს პროცესი იყოს მუდმივი. გარდა ამისა, ჭირდება ახალი ძალა, ენერგია და განახლება. საერთო ჯამში გვაქვს თუ არა დეფიციტი კადრების რეგიონში, ალბათ ზოგადად რო გადავიყვანოთ, ფიქრობ, რომ გარკვეულწილად არის ამის პრობლემაც და ეს ვლინდება თუნდაც სამინისტროს ურთიერთობაში კერძო სექტორთან. ჩვენ ძალიან ბევრ კვეთაში ურთიერთობთ კერძო სექტორთანაც და იქაც გვაქვს დეფიციტი. ანუ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს სამინისტროა, რომელმაც ზუსტად უნდა შეაფასოს რაშია პრობლემა, რაში მდგომარეობს და ამ პრობლემების გამოსწორებაზე იზრუნოს. პირველ რიგში ეს არის უმაღლესი განათლება. უმაღლესი განათლება, რომელიც ნამდვილად უნდა იყოს ორიენტირებული მოთხოვნებზე, პასუხობდეს ეს პროგრამა იმ მოთხოვნებს, რომელიც არის ბაზარზე და ამზადებდეს შესაბამის კადრებს. აქტიურად უნდა ვითანამშრომლოთ კიდევ უფრო მეტად ალბათ უმაღლეს სასწავლებელთან, თუმცა მინდა თქვა, რომ რეგიონში მაინც ალბათ შეგვიძლია საერთო ჯამში ვთქვათ, რომ წვავეთ აკტას საკითხი. კადრების დეფიციტის უბრალოდ ჭირდება პერიოდულად ამის გადახალისება, ამას ჭირდება ამაღლება და ხანდახან მოძებნაც. და ჩვენ მაგალითად, როდესაც კონკურსებს ვაცხადებთ, ვეძებთ, რომ ის ადამიანები, ვინც სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში იმყოფებოდა საზღვარგარეთ, მიიღო განათლება, ან იყო სხვადასხვა პროექტის გამარჯვებული, ერთგვარი ბაზა შევქმნათ, მოვიძიოთ ინფორმაცია, სად მოღვაწეობენ და ეს ადამიანები, ვისი რესურსიც ვფიქრობთ, რომ უკეთესად წაადგება, თუნდაც იგივე სამინისტროს საქმიანობას, ამ ადამიანებთან აღვადგინოთ კონტაქტები და უფრო მეტად ვიყოთ მათთან ურთიერთობაში. ხშირ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ კომუნიკაციის პრობლემაც იყოს. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დღეს სტუმრად იყო ჩემთან ქალბატონი მაია ხაჯიშვილი. კუთხეად გისურვებთ წარმატებებს და როდესაც ადამიანებს ვეპატიჟები ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ ამას უტრირებლად არ ვაკეთებ, ყოველთვის ვცდილობ, რომ პიროვნების ირგვლივ მეტნაკლებად მოვიძიო ინფორმაცია. ამისთვის ყავს გარკვეული ადამიანები კიდეც და სასიამოვნო იყო, რომ საკმაოდ მაღალი საზოგადოებრივი ნდობით სარგებლობთ და გისურვებთ, რომ ეს ძალა უფრო ეფექტური გამხდარიყოს ამ პროცესში. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავი თქვენთან. მადლობა იმ სიტყვებისთვის, რაც მითხარით, იმიტომ რომ ის ნდობა ალბათ არის ერთადერთი და მთავარი. იშვიათი შემთხვევა, მაგრამ გაქვთ ეს ნდობა. მადლობა, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ის, რაც ყველაზე მეტად გვჭირდება და ყველაზე მეტად არის მნიშვნელოვანი თუნდაც საქმიანობის დროს. კარგად სანდებოდეთ. მადლობა.